სახელმწიფოს კუთვნილი მარცვლეული შემნახველი ცენტრები წელს მომსახურობის თანხაში ამცირებენ. ამის შესახებ პრემიერ-მინისტრმა ლალუდეხის მარცვლეული შემნახველ ცენტრში სტუმრობისას განაცხადა. მისი თქმით, სიმინდის გამოშრობა რვიდან ხუთ თეთრამდე შემცირდება, მარცვლეულის ერთი თვით შენახვის ფასიტი ერთი თეთრიდან 0.5 თეთრამდე დაიძლევს. ფერმერებს მარცვლეული შემნახველი ოთხი ცენტრი მომსახურება, აღნიშნული ცენტრები აბაშაში, გორში, სართიჭალასა და ლალუდეხში განთავსდება. Чего гадать, что ты говори о пот? Кашу без гребули без да, что нахуй с гребули бац? Кашу роба и сеги. Рва тетри смагила, тегереба, хути тетри. Что нахуй? Эти тетри смагила, тегереба, нахуй тетри, тоши.